ქალთა ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის შეფასება დასავლეთ საქართველოში. ასე ქვია გამოკითხვას, რომელშიც საუბარი იმ საკითხებს ეხება, რაც კონკრეტულად საზოგადოების უსაფრთხო ცხოვრებისთვის აუცილებელი და საჭიროა. სენაკის მუნიციპალიტეტიდან არსებულ გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები იმ კვლევების შედეგებს გაეცნენ, რომელიც ფონდმასო ხუმა რამდენიმე ქალაქში აწარმოა. ასეთი კვლევები ძალიან მნიშვნელოვანია, ეს დღეს კიდევ ერთხელ გამოიკვეთა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ ხედავენ იმ საფრთხეებს, რომელიც არსებობს ქალთა ადამიანური უსაფრთხოების თვალსაზრისით, თვითონ ქალბატონები, მათი სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლები, დიასახლისები, დასაქმებული ქალბატონები, ახალგაზრდები, ხნიერები, ჯანმრთელები, თუნდაც შეუძლოდ ყოფები და ასე შემდეგ. ქალების სხვადასხვა ჯგუფი აბსოლუტურად განსხვავებულად აღიქვა საფრთხეებს თავისი ადამიანური უსაფრთხოებისათვის. Da ძალიან მნიშვნელოვანია მათი დაკვეთის გაფორმება, მათი დაკვეთის შესწავლა და იმ სტრუქტურებისთვის გადაცემა, ვისაც ხელისუფლებათ ქალთა ადამიანური უსაფრთხოების უფრო მეტი ხარისხის უზრუნველყოფა ქვეყანაში. საბედნიეროდ ძალიან ბევრი სამინისტრო და მაღალი ინსტიტუცია მზად არის თანამშრომლობისათვის, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ თვითონ საზოგადოება იყოს მონოლითური. პირველ რიგში ქალთა ჯგუფები იყვნენ ძალიან კონსოლიდირებული იმისათვის, რომ უფრო თამამად, უფრო არგუმენტირებულად გამოკვეთონ ის საფრთხეები, რომელიც არსებობს მათი ადამიანური უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით, გამოკვეთონ ის საჭიროებები, რომელიც მათ გააჩნიათ და მოხდეს ამ საჭიროებების გაფორმება და შესაბამისი სტრუქტურებისათვის გადაცემა. ძალიან ხშირად გვიწევს ჩვენ ერთად თანამუშაობა, ეს არის ტრენინგის სახით იქნება თუ შეხვედრების საკონსულტაციო საბჭოს შეხვედრების სახით მუშაფორმატი. ხო, ძირითადად თემებში ჩვენ გვყავს წარმომადგენლები და ეს წარმომადგენლები უშუალო კონტაქტში არიან თვითონ მოსახლეობას და თვითონ ფორმატი პირველ რიგში მთავარია სტატისტიკა და უფრო მეტი ინფორმაციის მოწოდება, თუ მე როგორ მიხედოთ აი ამ საკითხს. აი ეს თვითონ ამ უშუალო თემების ჩართულობის ფორმატი ჩვენ ერთად შევიმუშავეთ, თქონდა ქუთაისში იყო საერთო გაერთიანებული შეხვედრის ტრენინგის სახით, შემაჯამებელი იყო საბჭოთა ესე ოთხივე ქალაქის წარმომადგენლები, გენდერული საბჭოსი ვიღავით, თქვენი მონამორჩილიც იქ იყო და აი შევჯერდი თუ როგორ უნდა გვემუშავოთ. ძირითადად ჩართულობა არის როგორც აქტივის, თვითონ ახალგაზრდა აქტივის, ასევე თვითონ გამგებლისა და ესე იგი წარმომადგენლის. კვლევებში, სადაც რამდენიმე აქტუალური საკითხია გაერთიანებული ადამიანური უსაფრთხოების თვალსაზრისით, პრიორიტეტი ჯანდაცვასა და უმუშევრობას აქვს მინიჭებული. ადამიანური უსაფრთხოება ეს მარტო ომი არ არის, ეს მარტო კონფლიქტი არ არის, უსაფრთხოება გვჭირდება ყველგან, ყოველდღიურ ცხოვრებაში. დღეს დავანახეთ ის თუ როგორ ხედავს, არ ვიტყვი რომ მთელი საზოგადოება, არამედ ის რესპონდენტები, რომელთაც ვკითხეთ, როგორ ხედავენ თავიანთ უსაფრთხოებას და რაში ხედავენ საფრთხეებს ამ ცხოვრებაში. სხვადასხვა შეკითხვები იყო და განსხვავებული მოსაზრებებიც იყო. ზოგს, თუმცა ჩვენს ქვეყანაში სამედიცინო პროგრამა მართლა ძალიან კარგად მიმდინარეობს, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც უკმაყოფილო არიან და უფრო იმითი კი არა თუ როგორი სამედიცინო მომსახურება, არამედ იმითი, რომ მათ გონიათ, რომ ჯობია პროფილაქტიკა უფრო იყოს განვითარებული, რათა შემდეგ ამ ადამიანებს არ დაშირდეთ ასეთი რთული ოპერაციები და ძვირადღირებული ოპერაციები. ეს მომგებიანი იქნება არა მარტო ხალხისთვის, არამედ სახელმწიფოსათვის. უმუშევრობის თემა მას გაეჟღერა და ეს მართლაც დღეისდღეობით მთავარი თემაა საქართველოში. მე მგონი ძალიან ბევრი პრობლემა თავისთავად მოგვარდებოდა, სწორედ უმუშევრობა რომ იყოს უფრო დაბალი. აღნიშნულმა კვლევებმა აჩვენა, რომ სენაკის მუნიციპალიტეტში, ისევე როგორც სხვა დანარჩენში მცხოვრები მოსახლეობისთვის, უსაფრთხოების ხარისხისთვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჯანდაცვაა. როგორც სენაკის მუნიციპალიტეტის ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის სამსახურის უფროსი აღნიშნავს, კვლევების შედეგები მათ პრობლემების აღმოფხვრაში დაეხმარებათ. კვლევის პრეზენტაცია მოხდა ფაქტიურად და ეს კვლევა, მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად აი სწორედ ასახავს, აი ინდიკატორივით შეიძლება იყოს იმ პრობლემების, რაც ამწუთას სწორედ ქალთა უსაფრთხოების თვალსაზრისით არსებობს. მეტნაკლებად მინდა გითხრათ, რომ სენაკში მუშაობს სოციალური პროგრამები სწორედ ამ მიმართულებით და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ სწორედ ის ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები, რომლებიც ყველაზე მეტად საჭიროებენ ამ ეტაპისათვის დახმარებას, გათვალისწინებულია მათთვის სოციალური პროგრამები, გათვალისწინებულია
სხვადასხვა ღონისძიებები და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად და ეს რეკომენდაციებიც დაგვეხმარება კიდევ ერთხელ, რომ ეს არის გამოკითხული მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილის და ეს დაგვეხმარება შემდგომი პროგრამების დაგეგმვისას. სენაკის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 18 წელზე მოდ მყოფ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არაერთი პრობლემა აქვთ. ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით ამ კუთხით ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად შესაბამისი ზემოდგომის სამსახურებიც უნდა დაინტერესდნენ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ სახელმწიფო დახმარება საკმაოდ და ეს დახმარება განისაზღვრება ყოველთვიური ანუ ინვალიდობის პენსიით, მაგრამ გარდა ამისა ეს პრობლემა, რომელიც 18 წლის ასაკის მერე უდგება ამ შეზღუდულ შესაძლებლობებს, ეს არის აი მოვლის პრაქტიკა. ანუ ისინი, რომლებიც ამ ეტაპისათვის მათ არ აყავთ მომვლელები, ასაკის მერე მით უმეტეს პრობლემად რჩება. ამდენად ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებული ზომები კიდევ უფრო მეტი უნდა იყოს ჩადებული. ყოლების თანახმად, ქალთა უსაფრთხოებისთვის ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი მათი რეპროდუქციული განათლება და სახელმწიფო პროგრამებში ჩართვა. მუშაობს ძალიან ბევრი პროგრამა და ჩვენც ვღებულობთ იმის თვალსაზრისით, რომ მის ხელმისაწვდომობა და თემებში ინფორმაციის მიწოდება იქნეს მაქსიმალური. ამას ჩვენც არის რამოდენიმე სკრინინგ პროგრამა, სწორედ რომელიც ამ ქალბატონების ჯანმრთელობაზე იზრუნებს და მინდა გითხრათ, რომ ჩართულობაც ასე თუ ისე არის, ანუ მუშაობს. კი, ეს პრევენციის მიმართულებით საკმაოდ ბევრი ღონისძიება იგეგმება მუნიციპალიტეტში და ყოველთ მონაწილეობას. ჩვენ გვაქვს ჩასახლებებში, ჩასახლებები გვაქვს, დევნილთა ჩასახლებები, სადაც სისტემატურად, ნუ ეს იქნება დევნილთა პოლიკლინიკა, იქნება ესე იგი შრომისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ჯგუფები ჩამოდიან, ისინი უწევენ დახმარებას, როგორც სამედიცინო დახმარებას, ასევე მათი პრობლემების შესწავლას და ასე რომ მათი ეს მოწყვადი ჯგუფი საკმაოდ კარგად არის ჩართული ჩვენს პროგრამებში. სენაკში მცხოვრებ მოქალაქეთა უმრავლესობა ადამიანური უსაფრთხოების სურსათის უნებლობას მიიჩნევენ. როგორც სურსათის უნებლობის სამსახურის სამეგრელო ზემო სვანეთის სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, მუნიციპალიტეტში არსებულ სხვადასხვა ობიექტებში სისტემატურად ხდება საკვები პროდუქტის ხარისხის კონტროლი. ჩვენთან განსაკუთრებით ახლა სურსათის თემა იმდენად ღრმად არის წამოჭრილი, რომ განსაკუთრებით მაქსიმალურად ვცდილობთ ყველანაირად ვუზრუნველყოფთ, რომ მოსახლეობამ რაც შეიძლება ნაკლებად, ესე იგი უნებელი პროდუქტი მიირთვას. ამისათვის ვატარებთ შემდეგ პრევენციებს, რომ ყველა სასურსათო მაღაზიებში, რესტორნებში, კვების ობიექტებში ვატარებთ ყოველთვიურად მონიტორინგს, ანუ შემოწმებებს, რამდენად ხდება ჯამრთელი პროდუქტის რეალიზაცია. იყო მოსახლეობის მხრიდან პრეტენზიები, რომ აი ხდებოდა ვადაგასული სურსათის რეალიზაცია და ახლა მით უმეტეს ძალიან ისეთი ფართო წამოჭრილი თემა, სურსათის თემა და აქედან გამომდინარე ჩვენი სამსახური ყველანაირად ცდილობს, რაც შეიძლება მაქსიმალურად შეძლების დაგვარად. ახლა რთულია, რომ ყველაფერი ეს ერთჯერად დაღმოიფხვრას, მაგრამ ყველანაირად ცდილობთ, რომ ეს პრობლემა აღმოფხვრათ განსაკუთრებით ვადაგასულ სურსათთან დაკავშირებით. სურსათის უნებლობის კონტროლის აუცილებლობაზე ყურადღებას ამახვილებს საქართველოს მწვანეთა მოძრაობის სენაკის კოორდინატორი. მნიშვნელოვანია ყველა ეს რეკომენდაცია, რომელიც ამ ნაშრომში არის ასახული. ადამიანები უსაფრთხოდ ნამდვილად არ არიან განსაკუთრებით სავაჭრო ობიექტებზე, ასე ვთქვათ, ტრაფიკების სავაჭრო ობიექტებზე, სადაც ძალიან ისეთი ხშირი სტუმრიანობა განსაკუთრებით მოზარდების მიერ. და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია სურსათის უნებლობის სამსახურების მიერ უფრო მეტად გახშირებული კონტროლი იყოს არა მარტო სავაჭრო ობიექტებში, არამედ თვითონ დამამზადებლებთანაც. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს ეს სტანდარტები უკვე აქვს ამუშავებული და ამ კუთხით მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით ხოლმე ცალკეულ ფაქტებს ადამიანების საკვებით მოწავლის თაობაზე, ვადაგასული საკვების არსებობით სავაჭრო ობიექტებში. მწვანეთა მოძრაობა სენაკის მუნიციპალიტეტში მყარი ნარჩენების მართვასა და დასუფთავების აქციებში სისტემატურად არის ჩართული. ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ საქართველოს კანონიც მიიღო და შესაბამისად ამოქმედების ეტაპზეა ეს კანონი, მაგრამ ჩვენ მოსახლეობის ცნობიერება იმ დონემდე ვერ მივიყვანეთ, რომ ჩვენი გარემოი, სადაც ჩვენ ყოველდღიური ცხოვრება გვიწევს, ანუ სკოლაში, ქუჩაში, იმ ადგილებში, სადაც ჩვენ სახს გარეთ ვატარებთ მთელს დღეს, გავუფრთხილდეთ ტერიტორიებს და არ დავყაროთ ნაგავი 2010 წლის საქართველოს წარმოთა მოძრაობა.
მუშაობა ახორციელებს პროექტს დაასუფთავებს საქართველოს და თითქმის თვეში ერთხელ მაინც ვატარებ დაასუფთავების აქციებს. ეს კამპანიები მიმართული არა მარტო იმისთვის, რომ ჩვენ რაღაც კონკრეტული დაბინძურებული ტერიტორია დავასუფთავოთ, არამედ თვითონ თვით შეგნება გავზარდოთ მოსახლეობაში ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლების კუთხით უფრო მიმდინარეობს ჩვენი მუშაობები. ადამიანის უსაფრთხოების კვლევების აუცილებლობაზე საუბრობს ენაკის მუნიციპალიტეტის აგრაბულოს წევრი ინგა ქარდავა. ეს კვლევები ტარდებოდა ჩვენც მუშაობდით ანალოგიურად და აქედან გამომდინარე თვითონ საზოგადოებაში არის აი გაცნობიერების პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვეხმარებით. ჩვენ ახლა მუნიციპალიტეტმა დააფინანსა ფონდს ოხუმთან ერთად და გადავამზადეთ სოფლების თემების რწმუნებულები, სპეციალისტები, რომლებმაც უნდა მიიტანონ მოსახლეობამდე ეს ყველაფერი. კულტურულ ჰუმანიტარულმა ფონდმა სოხუმმა ქალთა შორის ადამიანური უსაფრთხოების ხარისხის დასადგენად კვლევები დასავლეთ საქართველოს პარალელურად აფხაზეთშიც აწარმოა. ირკვევა, რომ პრობლემები აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით თითქმის იდენტურია.